საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი მაკედონიის დედაქალაქში დღეს ჩავა, ხვალ კი უკვე ოფიციალურად გაიხსნება ეუთოს მინისტერიალი, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი. ეს ამბავი უკვე გახდა პოლიტიკური განხილვის საგანი, იქიდან გამომდინარე, რომ ბალტიისპირეთის სამა ქვეყანამ, ლიტვამ, ლატვიამ, ესტონეთმა და ასევე უკრაინამ პროტესტის ნიშნად ბოიკოტი გამოუცხადეს აღნიშნულ მინისტერიალს და მასში მონაწილეობას არ მიიღებენ, თუმცა ასე არ მოქცეულა საქართველოს და ჩვენმა ქვეყანამ გადაწყვიტა, რომ არ შეუერთდეს რამდენიმე ქვეყნის ბოიკოტს და ერთ მაგიდასთან დაჯდეს მოლაპარაკებების მაგიდასთან სერგეი ლავროვთან და მიიღოს მონაწილეობა აღნიშნულ მინისტერიალზე. აქედან გამომდინარე, ახლა უკვე ჩნდება კითხვა, რა გზავნილით ჩავა ილია დარჩიაშვილი სკოპიეში და გაბედავს თუ არა ის ლავროვის პირისპირ საჯაროდ არაერთი ქვეყნის გასაგონად ილაპარაკებს თუ არა ქვეყნის ოკუპაციაზე, თამაზ გინტურის მკვლელობაზე და ასევე საქართველოს ტერიტორიების მიტაცებაზე. ყოველ შემთხვევაში ოპოზიციას ამის მოლოდინი არ აქვს და ერთადერთი რეკომენდაცია და რჩევა, რომელსაც ახლა ოპოზიცია უგზავნის საქართველოს ხელისუფლებას, კონკრეტულად ილია დარჩიაშვილს, არის ის, რომ დარჩიაშვილმა პროტესტის ნიშნად ეუთოს მინისტერიალი უნდა დატოვოს, თუმცა ამის მოლოდინიც ოპოზიციას ბუნებრივია არ აქვს. საქართველოს ქვეყანა, რომლის 20% დღეს არის რუსეთის ოკუპაციის ქვეშ, რა მოტივაციით იღებს მონაწილეობას ამ ფორუმში. ამაზე პირველ რიგში ჩვენ ველოდებით განმარტებას, ყველაზე ცოტა რაც უნდა გაეკეთებინა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს არის, რომ დაეწია დონე მონაწილეობის, გულისხმობ იმას, რომ თვითონ უშუალოდ არ უნდა მიეღო მონაწილეობა ამ ფორუმში. მე არ ვიცი რა შედეგს ელოდება საგარეო საქმეთა მინისტრი მონაწილეობიდან იმ ფორუმში, სადაც რუსეთს შეუძლია ვეტო დაადოს ნიშნულოვან ყველა გადაწყვეტილება. არ მხოლოდ უკრაინამ, ბალტიის ქვეყნებმა და ზოგადად ეს არის ძალიან მწვავე მსჯელობის საგანი, გამოუცხადეს ბოიკოტი ამ ღონისძიებას, იმიტომ რომ ლავროვთან ერთად დღეს ჯდომა ეს არის პრაქტიკულად შემსუბუქება დამოკიდებულების იზოლაციის, რა თქმა უნდა, ერთი ღონისძიება მას არ განსაზღვრავს, მაგრამ საქართველოს მხრიდან ნორმალური პოზიციის შემთხვევაში ბუნებრივია ჩვენ ვიქნებოდით ბალტიის ქვეყნებთან ერთად და გამოუცხადებდით ბოიკოტს ამ ღონისძიებას. მან ჩემს პრინციპული საკითხი არის ერთი ის, რომ გააჩნია რომ მოიქცევა და რაც გააკეთებს, ახლა ჩვენ ვქონდეს მოლოდინი, რომ ის დამდება და საქართველოს ინტერესებს დაიცავს და ლავროს ტყის შეეტყვის რაღაცებს სათქმელია. მაშინ პრობლემა არ იქნებოდა, მაგრამ ჩვენ გვესმის, რომ ეს არის გამგეთებელი არ იქნება. დღეს ასევე არის საგარეო საქმეთა მინისტრის შეხვედრა ნატოში, სადაც მაგალითად მონაწილეობას იღებს უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრიც. ეს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი უნდა იყოს და მანამდე უნდა მოეთხოვა საქართველოს, რომ ასევე წარმოადგენს საქართველოს ნატოს კომისიის შეხვედრა. ეუთოს 2023 წლის მინისტერიალი ხვალ გაიხსნება და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი და ამ ინფორმაციას საგარეო საქმეთა სამინისტროდან გვაწვდიან, ილია დარჩიაშვილი იქნება ერთ-ერთი მომხსენებელი, რომელიც ისაუბრებს მსოფლიო ლიდერების პირისპირ. საუბრის მთავარი თემა, განხილვის თემა იქნება ბუნებრივია მშვიდობა, მსოფლიოს მშვიდობა და საინტერესოა ის, რომ სწორედ მშვიდობაზე უნდა ილაპარაკოს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა და ომის შემოქმედმა სერგეი ლავროვმა მსოფლიო ლიდერების პირისპირ. სწორედ ამიტომაც საინტერესოა, რას ისაუბრებს ილია დარჩიაშვილი და გაბედავს თუ არა, რომ მან ილაპარაკოს ოკუპაციაზე საჯაროდ. ამ ღონისძიებაში მონაწილეობას მიიღებს 47 ქვეყანა, უფრო სწორად მათ შორის სახელმწიფო დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბლინკენი და სწორედ ამაზე აპელირებს ქართული ოცნება, როდესაც ჩვენ მათ ვეკითხებით, რატომ არ შევუერთდით სხვადასხვა ქვეყნების ბოიკოტს და რატომ ვიღებთ ეუთოს მინისტერიალში მონაწილეობას. მართლ გუნდში ამტკიცებენ, რომ ამაში პრობლემას ვერ ხედავს. პრობლემა არის ის, რომ თავად ეუთოს მინისტერიალზე დაპატიჟეს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. ეუთო გააგდო ლავროვმა და ეუთოს კი არ საყოდურებენ ლავროვს რატო ეპატიჟებიო. საქართველოს ხელისუფლებას საყოდურებენ. აი ასეთი აცდენა აქვს ყოველთვის რა. აი რატო არ ამბობენ მაშინ რომ ეუთო თქვენ რაც მითხარით. ეუთოს წარმომადგენელი გააგდო და ეუთო რატო იწვევს ლავროვსო. ამ კითხვას რატო არ სვავენ? იცით რატო არ სვავენ? იმიტომ რომ მათი პატრონები მერე ეტყვია რომ შენ ვინ გეკითხება ეუთო ვის მიწვევს და ვის არაო. და ეხლა ბოლო-ბოლო თქვათ ის რომ მათმა პატრონებმაც კითხეს უარი ამ ოპოზიციაზე. და რატო თქვეს უარი? იმიტომ რომ დაინახეს რომ თვითონ საჯიკებლები იყვნენ და ხელი ჩაიქნიეს ამ ოპოზიციაზე და ეხლა იმიტომ არიან გამწარებული.
მაყურებელს ვეტყვი, რომ გასული წლის ეუთოს მინისტერიალი პოლონეთში ჩატარდა და ამ მინისტერიალზე პოლონეთში რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მიწვეული არ იყო. პოლონეთის ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ სერგეი ლავროვი მის ტერიტორიაზე არ შეეშვა და შესაბამისად ლავროვმა ვერ მოახერხა ეუთოს მინისტერიალში მონაწილეობის მიღება, თუმცა წელს მინისტერიალი იმართება მაკედონიის დედაქალაქში, სკოპიეში და იქ საგარეო საქმეთა მინისტრი რუსეთის ლავროვი მიიწვიეს, რამაც გამოიწვია რამდენიმე ქვეყნის პროტესტი, ბოიკოტი, უკრაინა, როგორც უკვე გითხარით, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი პროტესტის ნიშნად ამ ღონისძიებას ეუთოს მინისტერიალს არ დაესწრება, თუმცა ესწრება ჩვენი ქვეყნის პირველი დიპლომატი ილია დარჩიაშვილი.